ესე იგი სიყვარული. რა არის სიყვარული? სიყვარული არის ერთგვარი საშუალება ერთი ადამიანის მეორე ადამიანის შინაგან სამყაროს შესვლის საშუალება. ანუ ერთი ადამიანის მამაკაცის ან ქალის არაცნობიერში ჩახედვის საშუალებაა. ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ გვიყვარს ადამიანი, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ იმ ადამიანთან ვდებთ იმ ხიდს, რომელთაც ჩვენი არაცნობიერი უკავშირდება მეორე ადამიანის არაცნობიერს და ეს უხილავად მიმდინარეობს. რადგან არაცნობიერი ჩვენ ვიცით, რომ ავტომატურად მოქმედებს ჩვენი ნების გარეშე მოქმედებს. როდესაც ჩვენ ადამიანს ვეუბნებით, რომ მიყვარხარ, ანუ როდესაც მამაკაცი ეუბნება ქალს, რომ მიყვარხარ, ან პირიქით ქალი ეუბნება მამაკაცს მიყვარხარ, ეს ნიშნავს, რომ ჩემი არაცნობიერი ხედავს შენს არაცნობიერს და ჩემი არაცნობიერი უერთდება შენს არაცნობიერს. ამიტომ ხდება სიყვარულის შედეგად ადამიანებში ერთნაირი ინტერესები იღრის თავს. ამიტომ ხდება სიყვარულის შედეგად ადამიანები ერთმანეთს სიყვარულის შემდეგ ცოლქმრობაში უმეგობრდებიან ერთმანეთს და აი ეს მეგობრობა ძლიერდება და ძლიერდება და ძლიერდება. აი ეს მეგობრობა არის დაუსრულებელი, რადგან ადამიანის არაცნობიერი არის თვითონ აღუვსებელი ჭურჭელია. ესე იგი სიყვარულით ჩვენ მეორე ადამიანში, ანუ ჩვენს მიერ არჩეულ პარტნიორში ვხედავთ იმ ნათელს, რომელიც დევს თითოეულ ადამიანში. და ჩვენ ვეხმარებით ერთმანეთს სიყვარულის შედეგად. სიყვარულიდან გამომდინარე ვეხმარებით ერთმანეთს აი ამ ნათლის გარეთ გამოტანაში. აი ამ ასე რომ ვთქვათ ნიჭიერების, თითოეული ადამიანის საკუთარი ნიჭიერების გარეთ გამოტანაში, ანუ პროდუქტიულობაში. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ქალბას შორის და აი ესეთი სიყვარული არასოდეს არ არის მომაბეზრებელი. პირიქით, უფრო მეტად ხდება აი ამ სიყვარულის რაღაც ესეთი როგორც ატომში ხდება ბირთვის გაძლიერება იმისათვის, რომ აი ეს აფეთქება მოხდეს. აი ზუსტად ასეთია ეს, ანუ ის უფრო მეტად და მეტად ძლიერდება და ძლიერდება. ამიტომ ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ მე შენ მიყვარხარ, ეს ნიშნავს, კიდევ ერთხელ ვამბობ, გულისხმობ ქალვაჟურ სიყვარულს, აქ არ გულისხმობ მამაშვილობის სიყვარულს, არ გულისხმობ დედაშვილობის სიყვარულს და აი ეს ბუნებრივ მდგომარეობას არ გულისხმობ. მე გულისხმობ დაკავშირებას ერთი ადამიანისა მეორე ადამიანის მიმართ. აი მათ შორის არანაირი ნათესაური კავშირი არ არის, არანაირი რაღაც დედმამიშვილური და არანაირი საერთოდ ნათესაური კავშირი არ არის და მათ ერთმანეთი შეუყვარდებათ. აი ამ სიყვარულს გულისხმობ. ეს არის ზუსტად აი ჩვენი არაცნობიერის დაკავშირება მის არაცნობიერთან, მის სიღრმეებში ჩახედვას, მის ჩრდილებში ჩახედვას და მის იმ სინამდვილეში დანახვას, რომელიც სინამდვილეში ის ადამიანი აი ნიღბის უკან არის. ჩვენ ყოველთვის სამყაროში ნიღბებით ვმოქმედებთ. გვინდა არ გვინდა საზოგადოებაში ნიღბებით მოქმედებთ, მაგრამ თუ ჩვენ გვყავს პარტნიორი ისეთი, რომელიც ჩვენ გვიყვარს და ჩვენ მას უყვარვართ, ჩვენ მასთან შიშვლდებით, არა მხოლოდ სხეულებრივად, არამედ ჩვენს შინაგანად, აი ჩვენს ინტროვერტულ სამყაროს
მთლიანად ვაშიშვლებთ მასთან. ეს არის ინტიმურობა, ინტიმურობა, ანუ ძალიან სენსიტიურობა ცოლსა და ქმარს შორის ან შეყვარებულებს შორის და ასე შემდეგ. ამიტომ ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ დავინახოთ ჩვენი შეყვარებული ისეთი როგორც ის არის. და როდესაც ადამიანზე ამბობენ, რომ ეს ბოროტია, ეს კეთილია, ჩვენ როდესაც გვიყვარს ადამიანი, ჩვენ ვერ ვიტყვით მასზე, რომ ეს ბოროტია. ან ეს კეთილი, ეს არ შეიძლება ადამიანი ასე დავყოთ, სიყვარული არ ყოფს, სიყვარული აერთებს და იცით რა არის ერთი ახლა გამახსენდა ერთი პოეტი არის, სხვადასხვა ძალიან დიდ პატივს ვცემ იმ კაცს, ქართველი პოეტია, ასეთ რაღაცას ამბობს ეს პოეტი, ესე იგი ადამიანი ბოროტეა და სიკეთეზე ისვენებს, ასეთი ფრაზა აქვს მას. ეს მისი პირადი აზრია, მე ძალიან პატივს ვცემ ის პირად აზრსაც, ძალიან დიდ პატივს ვცემ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ცოტა არასწორი შეხედულებაა ადამიანის მიმართ, რადგან ჩვენ ვიცით, რომ აი პლატონი ამბობს ასეთ თეორია შემოგვს პლატონს, რომ ადამიანი დედამიწაზე და ჩვენ დედამიწაზე თანშობილი იდეებით მოვდივართ. რა არის თანშობილი იდეა? თანშობილი იდეა ეს არის რაღაცის მიმართ ცოდნა, უკვე არსებული ცოდნა და აი ამ ცოდნის შედეგად მოვდივართ ჩვენ ან დედამიწაზე, ანუ ზოოდან, ან მარადიული სიცოცხლიდან, ბერძნულად სო იქვია ამას, შემოვდივართ ბიოში, ჩვენ, ან ბიოლოგიურ არსებობაში, ხო? აი მარადისობის იდეები შემოდის, აი მარადისობის იდეებით ვიბადებით უბრალოდ ჩვენ, ხო? და შემდეგ აი მაგალითად, როცა ჩვენ რაღაცებს ვქმნით, ეს ახლის შექმნა კი არ არის, ეს მოგონება იმ იდეების, რა იდეებითაც ჩვენ ვიბადებით, ხო? ეს არქეტიპული ცოდნა, ეს კოლექტიური არაცნობიერია, ეს, იუნგი უკვე ამას კოლექტიურ არაცნობიერს არქმევს იქ. და აი ზუსტად აი ამ ცოდნით დაბადებული ადამიანი როგორ შეიძლება იყოს ბოროტი? ცოდნა როგორ შეიძლება იყოს ბოროტება? ცოდნას ჩვენ როგორ გამოვიყენებთ? აი ეგ შეიძლება იყოს ბოროტება, მაგრამ ცოდნა ბოროტება არ არის, პირიქით, ცოდნა სიკეთეა, სინათლეა. და აი ამ სინათლის პროდუქტიულობას უწყობს ხელს სიყვარული. ამ პროდუქტიულობას უწყობს ხელს სიყვარული. ამიტომ სიყვარული ერთგვარი ინერცია იმისა, რომ ჩვენ ერთმანეთს მივცეთ ბიძგი მარადისობისკენ სვლაში. მის მიერ დასახულ მიზნების მიმართ სვლაში და უნდა ითქვას ისიც, რომ შეიძლება ჩვენ გვიყვარდეს ადამიანი და ამას ჩვენ ვერ გამოვხატავდეთ, ან არ გამოვხატავდეთ სიტყვებით, ან ყოველდღე ადამიანს არ ვეუბნებოდეთ, რომ მიყვარხარ და ასე შემდეგ. ან შეიძლება ის სივრცესა და დროში დაშორებული იყოს ჩვენგან. მაგრამ ის ყოველთვის ცოცხლობდეს ჩვენს მოგონებებში, ჩვენს ფიქრებში და ჩვენს მახსოვრობაში. თუ ეს ჩვენს მახსოვრობაში დგას, ჩვენს მოგონებებში დგას, ეს ნიშნავს, რომ ჩვენს არაცნობიერში დგას ეს ადამიანი. და ჩვენ რასაც დავდივართ თუ ვაკეთებთ თუ მოძრაობთ თუ ასე შემდეგ, მასთან ერთად მოქმედებთ ჩვენ. ერთის მხრივ რო შევხედოთ, სიყვარული უკანა მხარე, მე ვფიქრობ, რომ ანუ ისე რომ ვთქვათ, აი ბრჭყალებში უკანა მხარე რა, შეშლილობასთან არის. წილხვედრი თუ შეიძლება, ანუ შეშლილობასთან არის დამეგობრებული. აი წარმოიდგინეთ ახლა თქვენ ადამიანი გიყვართ, რომელსაც არანაირი კავშირი არ აქვს თქვენთან ნათესაური.
არანაირ შეხებაში არა, უბრალოდ დაინახეთ ადამიანი, შემდეგ დაუმეგობრდით ამ ადამიანს, აი მეგობრობა შემდეგ გადაიზარდა უფრო სიღრმეებში და გაგრძელდა ეს მეგობრობა უფრო და მე შეყვარებული გახდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, როდესაც ვამბობთ მიყვარხარ, გაუფრთხილდეთ ამ სიტყვებს. ჩვენ ვერ ვიტყვით მიყვარხარ თითოეულ განმოვლელზე. შეიძლება გოგო მოგვეწონოს, ან გოგო შეიძლება ბიჭი მოეწონოს, მაგრამ ის ვერ იტყვის იმას, რომ მიყვარს, ხო? სიყვარული ნიშნავს რას? აი მეგობრობას, აი იმ სიღრმეებში ნელ-ნელა ჩახაწევას, აი იმ ჩრდილების გამოვლენას, აი იმ ჩრდილებში ჩახედვას. ამას ნიშნავს სიყვარული, რომ შენსა შინაგან სამყაროს კედლებს შლი, ამ შინაგან სამყაროს კედლებს ხსნი, შლი, ანგრევ და მიმართავ მის შინაგან სამყაროს მიმართავ ამ კედლებს. ამ გზას, ამ ხიდებს აგებ მასთან დასაკავშირებელს. ხო? აი ამას ნიშნავს სიყვარული. და ამიტომ მე გთხოვთ, რომ გაუფრთხილდით აი ამ სიტყვებს და დაუფიქრდით, რას ამბობთ თქვენ, რასთან მიმართებაში და ვისთან მიმართებაში ამბობთ ამას. ჩვენ რასთან მიმართებაში ვგულისხმობ, არ შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ საგანზე, რომ მიყვარს მე ეს საგანი. მაგალითად, მიყვარს მე ჩემი ლეპტოპი, მიყვარს მე ჩემი სკამი. ვერ ვიტყვით ამას. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მე მიყვარს ეს ქალი, ან მე მიყვარს ეს კაცი. და მასთან სურს ყოფნა მთელი ჩემი არსებით, აი ნიღბის მიმართ, ნიღბის უკან, რაც ვარ, აი ესეთი ყოფნა, მეტაფიზიკური ყოფნა მსურს მე მასთან. ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობა და აბა თქვენ იცით, გაუფრთხილდით სიყვარულს, გაუფრთხილდით ერთმანეთს, ვინც გიყვართ და ვისაც უყვარხართ.